ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცე სამგორის არხთან მონიტორინგის ჩატარებისას აღმოაჩინა, რომ ზემო სამგორის ზემო მაგისტრალური არხის აკვედუქტთან ქვის გადამამუშავებელი ქარხანა მდებარეობს, საიდანაც მომდინარე ჭუჭყიანი წყალი პირდაპირ ნიადაგში ჩაედინება. საამქროდან გამოყვანილ წყლის მილს ზედ საპირფარი შუა დგას. ფეკალური მასები და საამქროს წყალი ერთმანეთს უერთდება და ხევში იღვრება. გამარჯობათ. ღია არხით მოდის ხევში და მერე სად უერთდება, ესენი მეუბნებიან აღმართში ასვლას და აღმართში მე ჯერ წყალი არ მინახია ასული. და რამდენ ხანში მორჩები შენ? აქ ბევრჯერ იყო ეკოლოგია მოჩული და ჩვეულებრივად ყველაფერი დაზიანების არაფერს არ არსებობს. კაი რა რა საინტერესო. ამიეთი რო იყო რა რაღაცეები. რა მუშავდება აქ? აი აქ რა მუშავდება? აი ეს გაწიე თუ ძმა ხარ და იმას გეტყვი თუ გინდა რა ქვია. რაც მუშავდება ყველაფერს გაგიხსნი. მინდა ამიხსნათ სადა ვარ და რა ხდება. იმიტომ რომ მაგრამ ის გაწიე და ეს არც იწერს არაფერი. არა, როგორ არ ეწერს, ვიღებ. ხო და გაწიე მაშინ თქო, გაწიე. რატო? იმიტომ რომ არ მინდა თქო მე. რატო არ გინდათ? რა პრობლემა არ არის არანაირი, სუფთა წყალს უშვებთ როგორც. შენ გესმის რას გეუბნები? თქვენ ვინ ბრძანდებით? რა თქვენი საქმეა?